ეს მაყვალა 41-ე საბავშვო ბაღიდან. ეს კი ლეილა, მხედველობა დაქვეითებულ ბავშვთა ბაგაბაღის დირექტორი. 21-ე სკოლის ხელმძღვანელი გიულიც ქართული ოცნების შავ სიაშია. ხელისუფლების მიმართ კრიტიკულ განწყობას არც ლუიზას პატიობენ წავკისის საბავშვო ბაღიდან. გამგებელი დავითი, დირექტორი ნელი, გამგე ოლღა, აღმზრდელი ეკატერინე და დაცვის სამსახურის თანამშრომელი ირაკლი. Ყველას ეს ხელისუფლება უსმენს და უთვალთვალებს. Არჩევნების წინ ქართული ოცნების ყველაზე დაცული კომპიუტერებიდან საიდუმლო დოსიების მთელმა დასტამ გამოჟონა. Ჩვენს ხელში აღმოჩნდა ასობით გვერდი, სადაც საქართველოს ყველა სკოლის დირექტორზე, პედაგოგზე, ბაღის გამგესა და საჯარო სამსახურში დასაქმებულ ადამიანზე, სუსის მიერ მოპოვებული ოპერატიული ინფორმაციაა თავმოყრილი. Ჩვენთვის ეს ჩანაწერი ყველაზე გამაოგნებელი აღმოჩნდა. Სასიყვარულო ურთიერთობა გააჩნია პარტია ევროპული საქართველოს დასახლების ხელმძღვანელთან, ხოლო ნათესავი 2019 წლის შათვლით იყო ამავე სკოლის პედაგოგი, რომელიც ევროპული საქართველოს რაიონულ ორგანიზაციაში იკავებდა დასახლების ზონის უფროსის პოზიციას. Ირკვევა, რომ არჩევნების წაგების შიში შეპყრობილი ხელისუფლება ადგენს სკოლის რომელ მასწავლებელს, ვისთან აქვს რომანი. Და თუ დადგინდება, რომ საჯარო სამსახურში დასაქმებულს პირადი ურთიერთობა ოპოზიციის რომელიმე წარმომადგენელთან აქვს, მაშინ ის განსაკუთრებულ კონტროლზე ახავთ. Პარტია წინასაარჩევნოდ არის თუ არა დაკავებული, მაგალითად სკოლის დირექტორების პოლიტიკური გემოვნების და ორიენტაციის კვლევით? რა თქმა უნდა, რა შეგვიძლია. Ai სუსიდან მოპოვებული დოკუმენტაცია გვაქვს ბატონო ირაკლი, სადაც ცალცალკე გრაფები არის, სუსის მოსაზრება, პარტიის მოსაზრება ცალცალკე წერია. Ერთი წამი ხეს რატომ კიდევ? Არ უთქვამს, რომ არაკეთებს კომენტარს და რატომ ექაჩებით უკაცრავად? Ირაკლი კობახიძე, რომელიც ახლა გარბის ამ დანაშაულებრივი სქემის სათავეშია. Მისი დავალებით აკონტროლებენ საქართველოს მოქალაქეების ლამის ყველა ფეხის ნაბიჯს. კობახიძისთვის ცივი შხაპის ეფექტი ჰქონდა, როდესაც გაიგო, რომ მისი პარტიიდან საიდუმლო მასალები ჩვენ გადმოგვიგზავნეს. Ანუ არ უჭირს პარტიას იმდენად, რომ დირექტორები მოხსნას ამ ნიშნით თანამდებობიდან? სისტემა კი ასე მუშაობს. Ნებისმიერ ადამიანზე, ვისაც 10 მოქალაქის პოლიტიკურ არჩევანზე მაინც შეუძლია გავლენის მოხდენა, სუსი თვალთვალს იწყებს. შიდა აგენტურით, სატელეფონო მოსმენით ან მოკლე ტექსტური შეტყობინებების კითხვით მათი პოლიტიკური გემოვნება და კავშირები დგინდება. შემდეგ იქმნება დოკუმენტი, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან პირდაპირ პარტია ქართულ ოცნებაში იგზავნება. Ოცნება ფაილებს ამუშავებს და სამინისტროებს, მერიას ან სხვა საჯარო უწყებას, დავალებებს აძლევს, რომ ეს ხალხი გაუშვან. ქალბატონი მაია გრიგოლია მინდა. 186-ე სკოლის დირექტორი ოცნების შავ სიაში აღმოვაჩინეთ. აქ იმის გასარკვევად მივედით, რა ბედი ეწია მაია გრიგოლიას. მაია გრიგოლია გაუშვეს აღარ არის. გაუშვეს აღარ არის. იგი რამდენი 1 წელიწადზე მეტი გაუშვეს. მისესე ხო არიცით? სამწუხაროდ არ იცი. სუსის დასკვნების შემდეგ, როგორც ჩანს, პარტია სწრაფად მოქმედებს და წმენდის დაწყებას შესაბამის უწყებებს მალევე ავალებს. მაია გრიგოლიას თანამდებობა ფაქტობრივად ერთ ფოტოს შეეწია. როდესაც სკოლაში მისულ გამგეობის თანამშრომლებს დირექტორმა ურჩია, რომ ფოტოები წითელ მერხებიან ოთახში გადაეღოთ. ინფრასტრუქტურის სააგენტოს დირექტორი იყო მოსული, რომ სურათები გადაეღოთ, როგორ მიმდინარეობდა სკოლის აღჭურვა. ჰქონდა პირველკლასელებისათვის წითელი მერხები ელაგა ლამაზად და შევთავაზე ეს ოთახი, რომ წითელი მერხები რო ალაგია, იმ ოთახში გადავიღოთ სურათები, იმიტომ რომ ლამაზი გამოვა სურათებში მეთქი და აი ესე ეს ახალგაზრდა კაცი მომიბრუნდა უცბად და მითხრა, რომ ვაიმე, ლურჯი მერხები რო ალაგია იქ რო გადავიღოთო, თქვენ მე მგონიაო წითელი ფერიო ძალიან გიყვართო. Და ამაზე მე ვიხუმრე, რომ კი, როგორ არა მიყვარს, აი ხო ხედავთ მეთქი, თმასაც წითლად ვიღებავ. Და მე რომ მოვედი სკოლაში, ჩემს კოლეგებს, აი მოადგილებს მოუყევი ეს ამბავი და ვთქვი, რომ ეს რანაირი განცხადება იყო, ეხლა ახალგაზრდა კაცი რამ გამწარა, ასე რამ გააბოროტა, რომ აი ასეთ რაღაცებს ლაპარაკობს და ესეთ მინიშნებებს მაძლევს მეთქი. როდესაც ქართული ოცნებიდან გადმოწერილ საიდუმლო ფაილებს გავეცანით, წიგნებში ამოკითხული 1937 წელი გაგვახსენდა. ის დრო ხალხს კარზე რომ უკაკუნებდნენ და გადასახლებაში პოლიტიკური გემოვნების გამოუშვებდნენ.
1000 კილომეტრზე მეტი საქართველოს რამდენიმე რეგიონსა და შემდეგ უკვე დედაქალაქში შაბათის ეთერმა ქართული ოცნებიდან მოპოვებული საიდუმლო მოსმენებისა და აგენტური ქსელის მიერ პარტიაში გადაგზავნილი მასალების გადასამოწმებლად გაიარა. ბატონო მარინა, მე ჟურნალისტი ვარ პირველიდან და რაღაც ინფორმაციის გადამოწმება მინდა თქვენთან. ჩვენ გვაქვს რომელი ტევე? ტევე პირველიდან. ტევე პირველის კამერა უნდა მისულიყოს 300-მდე სკოლაში. მოეძებნა დირექტორები და მათთვის ეკითხა, როგორ მოხვდნენ ისინი ქართული ოცნების შედგენილ მათთვის საბედისწერო სიაში. ესე თუ არ მაინტერესებს, ანეთი რას ფიქრობს, ან მეორე და ან მესამე ჩემზე? ერთი ვიზეც ახლა სოფელ მეორე სვირის მეორე საჯარო სკოლის დირექტორი საუბრობს განათლების სამინისტროს რესურს ცენტრია. მეორე პარტია ქართული ოცნება. მესამე კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. Am să mă uitam, ერთდროულად გადაწყვიტა, რომ წინა საარჩევნო სკოლის დირექტორების პოლიტიკური გემოვნება უნდა შეისწავლოს. დასკვნები გააკეთოს და განსაზღვროს, ვინ იმსახურებს თანამდებობაზე დატოვებას და ვინ არა. Მე ხომ მაქვს ჩემი გემოვნება და შევლება ვიყო და უნდა ვიყო მოქალაქე უბრალოდ ვიღაცის მხარდამჭერი ან არ მხარდამჭერი, ხო? არასოდეს არ ყოფილა ეს დაფიქსირებული. არც ღიად, არც კურორულ საუბრებში. Ანუ ეს არის ჩემი პოლიტიკური გემოვნება და არავის საქმე არ არის. ასე არ ფიქრობენ პარტიაში, რომელიც ქვეყანას მართავს და რომელსაც ირაკლი კობახიძე თავმჯდომარეობს. ასე გაუჭერდა მართალ გუნდს. თუმცა როგორც ჩანს, არსებობის 10 წლის თავზე ქართული ოცნების თავდაჯერებულობა მაინც არც ისე მტკიცეა. Რადგან კონფიდენტის მიერ ჩვენთვის მოწოდებულ დოკუმენტებში კარგად ჩანს, როგორ იქეკება მართველი ძალა სკოლის დირექტორების პირად სივრცეში და როგორ წყვეტს მათ იმის მიხედვით, ვინ რომელი პოლიტიკური ძალის ამომრჩეველია. შაბათის ეთერს ქართული ოცნებიდან ორი ვრცელი დოკუმენტი გამოუგზავნეს. Საჯარო მოხელების ყველა პერსონალური ინფორმაციითა და სუსის მიერ მოპოვებული ოპერატიული ცნობებით. Თითოეული დირექტორის სახელისა და გვარის გასწვრივ ცალ-ცალკე წერია, რას ფიქრობს მასზე მართველი პარტია და რა ოპერატიული ინფორმაცია აქვს შეგროვილი სუსს. ყველაზე საინტერესო მაინც დასკვნა. ბოლოგრაფაში საბოლოო გადაწყვეტილებას ვკითხულობთ. იმსახურებს თუ არა ესა თუ ის დირექტორი თანამდებობაზე დატოვებას. Ძალიან მეწყინა. Ძალიან გული მეტკინა ეხლა რაც არსებობს. Რაც არ უნდა მომხრე ვიყო ამთავრობის თუ რომელიმე მთავრობის ასეთი ჩანაწერი მათი მაინც მიუღებელია ჩემთვის. Სერცხელი მაქვს, იმიტომ რომ ასეთი ჩანაწერის ჩვენ ხეფეხი ვერ გადავიდგავს და ვერ გავიკეთებია მაშინ საქმე გამოდის, ხო? ეს აბაშის რაიონის სოფელ მარნის სკოლის დირექტორი ზაზა პიტავაა. ჩვენგან გაიგო, რომ მის შესახებ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და ქართული ოცნება მონაცემებს აგროვებენ. Sustat plops directoristvis saġiro teoriul codnas. Mșgandeba misi ara satanado komunikatsiebi adgilobriv tvitmartolobastan. Es Zazapitavastvis masse shedgenili dosiedan qvelaze usiamovno natsili aghmochda. Shesabamisat gauchnda logikuri kitkva. Tu aseti susti viqavi, raton macherebden? Am kitkvaze pasukhits abasheli direktoris shesakheb momzadebul angarishshi tseria. Politikurat dadebiti 2013 წლიდან აქტიურობს ქართული ოცნების მხარდასაჭერად. გააჩნია არჩევნებში მუშაობის გამოცდილება. Არის სოფელ მარნის 23 საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. გააჩნია საარჩევნო რესურსი. Ანუ ამავე სკოლის შენობაშია ის კომისია, რომელსაც ხელმძღვანელობთ, ხო? კი, კაბინები იქნება აი აქ. აჰა. რეგისტრატორები იქნება, აქ იქნება ძირითადი ხუთი. აქ იქნება გასასვლელი, შემოსასვლელი აი აქ. წინ არჩევნებია. შესაბამისად ძნელი მისახვედრი არ არის, რატომ დატოვეს დირექტორის პოსტზე საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გიტავა. გიტავა მარტო არ არის.
Directorul და მათი ოჯახის წევრების საარჩევნო კომისიებში და საქმეთა ხშირ შემთხვევაში ამ საჯარო მოხელეებისთვის თანამდებობების შენარჩუნების ერთ-ერთი მთავარი გარანტორია. Დიდი ალბათობით ასეა სოფელ მაღლაკის ნომერ 1 საჯარო სკოლის დირექტორის შემთხვევაშიც. მარინა ფხაკაძე იმ სიაში მოხვდა, სადაც მართველმა პარტიამ და სუსმა ქართული ოცნების 175 მხარდამჭერი დირექტორი შეიყვანა. Საქმებული ვარ, შვილები დასაქმებული მყოს. Mușaut, hepas guazlevi da, dar am... Cartul iot ne bide anarist, cu anișuile comisiei stau, rei? Șuile ar meugle. Meugle? Tie. Codiș. Goris raionis, sopel varianis colași, susta, martul partia, șehțeva, arcaș ceruebia. Iacob Gogebașuli Sahelobis, colis director, zbrali politicuri, davale pe bișe, usrule bloba și dastes. Ketevan Megrelishvili adgilze ar daqvta da amidon. Pirveli kitva am temaze skolis darajs dausvit. Khelisupleba qopila, uguma qopilo ro politikur davalebs arasrulebs, sokhal batoni Ketevanio da tkven kho ar gagegia. Ana katso rogor arasrulebs, aba chvena khels uqela chven tanamshromlebi ro vart da. Ram imas ve msakhurebit arichi ro qela maga amas virtsem khmasa katso. Vits khelfas gadzlebs katso saidanats igebda sajaro samsakhurshi ro mushaob, aba. Susisiași mahodrili directorii ase arpicrops. Ketevan Megrelishvili stuis apolitikuro bam holod sasiemo no complimentia. Kvenze, qualaze zainteresov minatseri davkhvda da magiton gadavtsqita tkveni mozebna. Anu, resurs centri tsarshon kompetenturi khart. Magram ukve shemde grafashi sadats susi da partia itsereba ik tseria rom tavs aridebt politikuri davalebebis shesrulebas. Tvli rom var nambila da politikuri. Deși nici nu ați reac. Mătui rom apoliticul, oba, oba directorii unde ai, o să apoliticul, de scoate și oris marli, tu și ei zileba. Dacă ți-am zis, ori dăm ochii de buleba, să aris. Marli, tu și ei zileba. Შემდეგი გაჩერება. Ზესტაფონის რაიონის სოფელი მეორე სვირი. Numărul meu este Sajaro Scolis, director Tan Cristine Hvadelidze-Stan, Resurs Centrs, SUS da Kartul Ocnebas. Seriozul își înșine biacut. Scola și ar arsă băb story management, impact urat arac cu comunicația tanem șomleptan, șobleptan, mustavleptan. Ver an arastruleps, Resurs Centris a da sa ministros da valebeps, rașeid lebagulis hvabdnen. Orietas Tramets, as rogurts directoris Kceva, pedagogebisadmi, iqo directoris Kcevi sheusabamo, aqenebda situer sheuratsqopas tanamshomlebs da amis gamo, pedagogebma khelzerilits ki daadebinebs, rom mzgavsa darasdros moekceoda mat. Yadoniwit ekha skolashi wer iknebi, magram gaognebuli va. Directorii sitamame mașinuve ganelda, rogurski resurs centridan daurekes da TV pirveli skolis teritoriidan gaqvana kategoriulad mostkhoves. Bodishi ra. Kargit. Anu rogurs miuxte gitkhrat ro ar shemogvishvat shenobashi, kho? Shenobashi arts gvindoda tkveni nakhva gvindoda sinamdvileshi. Vinatsulebs Zestaponis mesame sajaro skolashi. Resurs centrma am skolis direktorsats arts tu ise sakharbielo daskvna dauzera. Aka ceveți adet mizezebis garbavas. Ratom și apasez directorii Kurtsikidze sașualot competentul managerat. Cven, scola și struli tavi supleba, tu ac sitruis. Este cu anii tavi supleba, răzăst cu anii hlamela, pără gămi cei lebaro, ară să seamă unu amăcenii lego matuis. Sam cu haro, tăi politica, sclebis ganul oba și modis. Esa, ar da trebula gușin da trez, asemodi, ar halpa i tebua. Tavit, ce-am tu tavi supleba, o la zebetia? Ჩარჩოში ვერ მოვექცევი, ვინმეს გამო არასდროს. Ოჯახში ვარ ოპოზიციაში და ხარ, რატო უნდა იყო მაგალითად ისე რომ რისთვის ვარსებობთ, ყველა ჩვენი აზრია. Თუ არა ხარ ვიღაცის მონა, შეგიძლია დაფიქსირო შენი სიტყვა. Ისჯება თუ არა თავისუფლება. Ამ კითხვით უკვე იმ ადამიანებს მიუმართეთ, რომლებსაც საჯარო მოხელეებისა და მათი ოჯახის წევრების ხმები საარჩევნოდ ძალიან სჭირდებათ. Jars politică ar șeleba, ze politicuri, ca școala ze politicuri. Ar gagi, iat partia și mzgau să-i chemze romșelob, ne-am scolit directorul, vis politicuri orientația unde gargui.
ჩემი თანასები და ამაზე არასოდეს ლაპარაკი არ ყოფილა და როგორ თქვა. ლადო კახაძის კულტურფელობის მართლმჯერა. მისი თანდასწრებით საჯარო მოხელეების შანტაჟსა და მათი პირადი ცხოვრებით დაინტერესებაზე ოცნების ლიდერშიპი რომ ნამდვილად არის საუბრებდა ისიც. ნიკოლოზ ჩარკვიანი, ქალბატონი თამარიშვილი. ბანკარტო შემუშაობს. არადა ფაქტია, რომ შაბათის ეთერისთვის მიწოდებულ დოსიეებში სწორედ პირადი ამბები და ოჯახის წევრების საქმიანობაც კი განსაზღვრელია. ეს თბილისის მე-18 საჯარო სკოლაა. თამარ ხორავას შესახებ სუსის ანგარიში პირდაპირ წერია, რომ ის დირექტორის თანამდებობაზე განათლებისა და მეცნიერების ყოფილი მინისტრის დიმიტრი შაშკინის მეუღლის რეკომენდაციით დაინიშნა. ამას გარდა ხაზგასმულია, რომ დირექტორს ფეისბუქზე შაშკინის, სააკაშვილისა და გილაურის გვერდები აქვს მოწონებული. ამასთან დოსიეს შემდგენისთვის ცნობილია, რომ მისი შვილი ნიკოლოზ ჩარკვიანი ბანკ ქართულში მუშაობს. თქვენი შვილი ხომ მუშაობდა ტელეკომპანიაში თავიდან? ეს მუშაობს. ეს უკვე 21 საჯარო სკოლაა. ამ სკოლის დირექტორსაც იკვლევენ. ვისა ლაიქებს პირადი აკაუნთიდან, საიდან იღებენ მისი ოჯახის წევრები ხელფას და ასე შემდეგ. თამარა მზაშვილს არ უნდა დაიჯეროს, რომ სუსის და ოცნების საკვლევი ობიექტი გახდა. შეიძლება ისიც ამაკ დალაიქებული ღარიბაშვილის გვერდი, მე რა ვიცი არა, რას ვალაიქებ, რას არ ვალაიქებ, ჩემი კომპიუტერი და რომელი ცულღია, ვირას არ ლაიქებს, როგორ არ ლაიქებ. თავის მართლების რეჟიმში ჩააყენა ხელისუფლებამ ყველა ის დირექტორი, რომელსაც დანოსებით ხელში მივადექით და ისეთი ამბები მოუყევით, რომლებიც ეგონათ, რომ მხოლოდ მათი საქმე იყო. თქვენზე არის საუბარი, რომ ქალბატონ გიული ალასანიასთან მეგობრობთ, ასეა თუ არა? მარინე ჯარმელაშვილს ბრალი მესამე პრეზიდენტის დედასთან მეგობრობაში ედება. 74 სკოლის დირექტორს კიდევ უფრო მძიმე დანაშაულში ცამხელენ. სუსი და ოცნება იუწყებიან, რომ ჯარმელაშვილმა სკოლებში გაჭიანურებული რემონტის შესახებ ოპოზიციურ არხებს სახელისუფლებო გუნდის წინააღმდეგ რეპორტაჟი მოამზადებინა. ასეთი რეპორტაჟი გახსენდებათ, როდესაც რემონტის სკოლების რემონტზე გაშუქდა? კი, ეს რეპორტაჟი მახსენდება. საკრებულოს მიმართეთ, რომ შენებლები აჭინაურებდნენ მუშაობას. მეუღლეც იყო ბანკ პარტიაში ნაცემალში. კი, წერია ეგეც. ოპოზიციის მხარდაჭერის გამო სუსის შავსიაშია 92 სკოლის დირექტორის მოადგილეც. სევინერ ცომაია საპრეზიდენტო არჩევნებში გრიგოლ ვაშაძის კანდიდატურის პროპაგანდისთვის გააშავეს. თავად ადგილზე არ დაგხვდა. სკოლის დირექტორი კი ვარაუდობს, რომ ცომაია ხელისუფლებისთვის არასანდო საჯარო მოხელეებს შორის მეუღლის გამო მოხვდა. მე ვიცი, რომ იმას კავშირები ქონდა მუშაობდა განგებაში, იყო ნაციონალური მოძრაობის სურათები და დადებული ხატია. დეკანოიცა. ხო, იმასთან ერთად მაგ ანუ ტრიალებს სასტავში რაღა მის უცოლი რომ მიაკუთვნონ და რაღაც თემა ქონდა, თუ მე არ გამიგვიდება ახლა მაგალითად. ყოფილ ხელისუფლებასთან კავშირშია შემჩნეული 155 სკოლის დირექტორიც. სუსი წერს, რომ ხათუნა ხულორდავა წარსულში პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტიური მხარდამჭერი და ამავე პარტიის დიდუბის რაიონული ორგანიზაციის 98 უბნის კოორდინატორი იყო. კომპრომატად ქცეულ წარსულზე მოქმედ დირექტორს საუბარი აღარ უნდა. ანუ ქალბატონი ხათუნა მუშაობდა თუ არა, 98 უბნის კოორდინატორი იყო თუ არა? ქართული ოცნება საკუთარ დაქვემდებარებაში მყოფ ძალოვან უწყებასთან ერთად არამხოლოდ დირექტორების ახლანდელ პოლიტიკურ აქტივობას ადგენს. მართველი ძალისთვის ისიც საინტერესოა თავის დროზე ვისი რეკომენდაციით დაინიშნენ ისინი. ირმა აპოლონის ასული ომანაძე, 166 საჯარო სკოლის დირექტორი. ირმა ომანაძე დირექტორის თანამდებობაზე დაინიშნა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დიდუბის რაიონული ორგანიზაციის ყოფილი ხელმძღვანელის და ამავე რაიონის გამგებლის ყოფილი მოადგილის ლევან ტალახაძის რეკომენდაციით. არსებული ინფორმაციით, ირმა ომანაძე იყო პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი. ვიცნობთ ლევან ტალახაძეს? ლევან ტალახაძე, თუ არ ვცდები, 2012 წლამდე დიდუბის ინაში იყო გამგებლობაში, ხა პოზიცია არ მახსოვს. ვიცნობთ მას, ჰქონდათ ნაცნობობა გაკავშირა? ეხა ჩვენ სკოლის დირექტორებს გარკვეულ წევრებთან ყოველთვის აბლაბთ, შეხება, ნაცნობობა რაღაც შეხვედრა ან რაღაც როცა იქნებოდა, ხო. წერია რომ ხართ პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი. ასეთია შემო შემთხვევაში. ჩემ პოლიტიკური პოზიცია არასოდეს არ მაქვს დაფიქსირებული. ალბათ მაგიტომ წერენ, რომ ამჟამად არ გამოირჩევა პოლიტიკური აქტივობა. არც ამჟამად, არც 2007-ში, არც 1999-ში და არც არასოდეს.
ასეთი ურჩობა პარტიას და სუს დაუშჯელი არჩება. Ამასაც ექსკლუზიური დოკუმენტებიდან ვიგებთ. Ჩამოთვლილია კონკრეტული სკოლები, რომელთა ხელმძღვანელებსაც პოლიტიკური გემოვნების გამო თანამდებობები დაატოვებინეს. Შედეგად სუსი და ქართული ოცნება ვარაუდობენ, რომ ეს საკადრო წმენდა დადებითად აისახება არჩევნებზე და სხვა დირექტორებისთვის იქნება კარგი მაგალითი. Am documente arvendobi da struli upreva mogstrom megonas rom es shesadzlovat igos kveni atsobeli. Da rodesats aris konkretuli faktebi rom direktors uartqobit shepaseba mises da tanamdebobaze ar danishnes galodonina. Konkretul faktas megeunebit 2016 წლიდან მოყოლებული ყველა არჩევნებზე მონაწილეობ და არჩევნებში არ ჩართული და ამგვარი ფაქტები არ არსებობს. Specialurat Nino Cilosanistvis vakveqnebt gatavisuflebuli direktorebis sias. Bela Khubutia, meate sajaro skola. Aris partia Ertiani Natsionaluri Mozdraobis mkhardamjeri. 120 sajaro skola. Marina Tsereteli. Meugle David Tsereteli aris Evropulis Sakartvelos Avchala Zahesis zonis uprosi. Nana Jugheli, 149 sajaro skola. Კავშირი აქვს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თემქის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარესთან, ლერი დემეტრაშვილთან. 119 საჯარო სკოლა, პატარა ზმაძე. Მოქცეული იყო მოადგილის, თეა ბრეგვაძის და პედაგოგის მაკა ბრეგვაძის ზეგავლენის ქვეშ. მაკა ბრეგვაძე კი თავის მხრივ არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ზონის უფროსის, თენგიზ გიორგაძის დედა. Municipalitetis kvesh dakvemdebarebul datsesebulebebshi qavt mat tanamshromlebi romlebsats ukhtian khelpas vitom sajaro samsakhurshi mushaobistvis magram ukhtian zustat imitom rom es informatsia moagroan da am informatsias agroeben qvelgan kuchashi kerdzo saubarshi silamazis salonshi raze saubrob da ase shemdeg da es iqo zustat am khelisuflebisatvis problema rom ghiat ar ucherdi mkhars ღიათ არ საუბრობდი ამაზე, მასწავლებლებს არ მოუწოდებდი. ქალბატონო ნინო, არც ეს არის ყველაფერი. Ახლა თქვენი გუნდის მიერ პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებულ კიდევ ერთ სკოლის დირექტორს გაგაცნობთ. არ არის საჭირო გადაღება. ერთი წამი რა? 158 სკოლა. ვკითხულობთ მაია მელქაძეს, რომელიც დანოსების მიხედვით ამ სკოლის დირექტორი უნდა იყოს. Martis Pauloda naqalmushaul direktoris tanamdeb. Da misesi ra iqo gatavisuflebis? Chven aris getqvit, chvens magis ziebashi vort, rato mar mushta. Ziebashi? Kho ara vits aranaits ziebashi. Amitsi chven ato amitsit. Mhm. Anu arts man arits es shesabamis. Magro mar arits rato. Albato. Anu dausabuteblad gaushves ese? Ver getqvit khalatono. Usamsakhurot darchenilits samsakhuris dakargvis mizezebis ziebashia. Partia Kartuli Otsnebidan Tbilisis Sakrebulos majoritari deputatis Avtandil Tsintsadzis ganzkhadebit Maya Melkadze aris partia Ertiani Natsionaluri Mozdraobis mkhardamjeri. Მე საერთოდ აპოლიტიკური ვარ, მინდა ეს კითხრა. Არასოდეს არც ერთ პარტიაში არ ყოფილვარ. ფაქტია, რომ თქვენ თანამდებობაზე არ მუშაობთ. კი ბატონო, ეს არის ფაქტი. უფრო გამარკვია რა საკითხი, რატო იყო მოსულები? Იმეც ვიტოვებთ, რომ რეპრესიებს არ ემსხვერპლებიან ის დირექტორები, რომლებიც ჩვენს რეპორტაჟში მოხვდნენ და რომელთა გათავისუფლებაც სუსთან შეკავშირებულმა ქართულმა ოცნებამ ჯერ ვერ მოასწრო. პოლიტიკური დავალებები არ მიგიღიათ არასდროს? არასდროს მიმიღია და არც არასდროს არ შევასრულებ, რომც მივიღო.